შეხედეთ ამ ბედნიერ ბავშვებს. ისინი საქართველოს შვილები არიან, ჩვენი შვილები და მთელ მსოფლიოში მხოლოდ მათ შეუძლიათ ასე სიცილი. მადლობა შენ, მეგობარო, შენი სულგრძელობისთვის, კეთილშობინებისთვის, რომელიც თავად ღმერთმა შექმნა. ვინ მოახდინა ეს სასწაული გასაჭირში მყოფი ოჯახების შვილებთან? რა თქმა უნდა ღმერთმა, მაგრამ როგორ? შენი სინდისის მეშვეობით. გიხაროდეთ, კეთილო ხალხო. თქვენ გადადგით ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჩვენი სუნების შემოქმედებისკენ. ჩვენ გვჭირდება ბევრი ქველმოქმედი.